Ben Gustavio Risen Çayırto, Ratsimis Nişanyaro Mesarhi Arastro Zagaruda Gamoitos. Сахелия, რომელიც ამ შემთხვევაში თავისუფალ სიტყვასთან ასოცირდება ჩემთვის. Და სწორედ ამიტომ ვარ დღეს რომ ამ თავისუფალ სიტყვის დასაცავად და ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში მინდა რომ ეს პრობლემა მოიხსნას. ქვეყნის მომავალი შეუძლებელია განვითარებული დემოკრატიული პროცესების განვითარების გარეშე და დემოკრატიის უმთავრესი ინსტიტუტია სიტყვის თავისუფლება, აზრის გამოხატვის თავისუფლება. Თავისუფალი სიტყვა უნდა ქვეყანას. ორი დღეა რუსთავი ორი არ გვაქვს და თითქოს სხვა სამყაროში გადავედით. მე ამ ტელევიზიის მაყურებელი ვარ. მარტო ისე კი არა, რომ მარტო ამ ტელევიზიის, მაგრამ მე მისი საინფორმაციო გადაცემები განსაკუთრებით და კიდევ პოლიტიკური შოები ძალიან თავისუფლების სასარგებლოდ არ მუშაობს. ეს თავს დავსაგნავს. და ამ ძალას წინ ვერაფერი ვერ დაუკრება. დიდი მადლობა თქვენ. Gustavo Gaumar! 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 ეს ერთადერთი რაც დაგჭა ევროპული ეს არის რუსთავი 2. რუსთავი 2-ის დათმობა და ჩვენი მთლიანად სიბნელეში მოქცევა ერთი იქნება და რუსთავი 2-ის ზეწოლას მოყვება მთავრობაზე ზეწოლა ხალხისაგან. ეს არ შეიძლება. დამთავრდეს სიტყვის თავისუფლება შეეშოს ყველა. და დამთავრდა არა მშვენობა. თავისუფალ მედიას მოიწესრიგეს. Вот что такое. Вот что такое.